ახლა მინდა იქიდან დავიწყო, რადგან შევჩერდი. მაგრამ მე შევჩერდი ძალიან ზოგად რაღაცაზე და იქნებიჯობია ჯერ ისევ გაგახსენოთ დეტალები და მე ეს წამოვწიოთ ეს უზარმაზარი თემა, რომელიც მე დავაფიქსირე იმ საუბრის ბოლოს. როცა ჩემი თავი აღმოვაჩინე ისე წერტილში, სადაც მივიღე ბედისწერითი ბარათი, რომლის წაკითხვა ამავე დროს შეუძლებელი იყო. ხო და შეიძლება ავწდი ჩემ ბედს. აქ მე მინდა თქვენ გონებრივად დააფიქსიროთ ეს მდგომარეობა და ერთი პატარა სიტყვა, რომელიც ახლავდა ამ აღწერას, აი მანდელშტამის ციტატა რომ მოვიყვანე. ერთ პატარა სიტყვა არის შეუძლებლობა. იქ იყო შინაარსი რა იყო იქ? იქ იყო ხილვა, რაღაცის, რაც საკუთარ ტრიალში მრავალი ელემენტების, მრავალი გარემოების დადგა ამ ტრიალით ისე წერტილში, სადაც ეს ყველაფერი შეკრეფილია, ერთმანეთს აშუქებს და მე ამას ვხედავ და ამავე დროს მერთმევა ის, რასაც ვხედავ, შეუძლებლობით. ეს დავაფიქსიროთ. ჯერ ერთი პატარა დეტალი, ისე პლატოს მიმართავ, რომელიც გვეტყვის, გვაცნობებს რაღაცას იმაზე, ვინც შეიძლება აღმოჩნდეს ასეთ მდგომარეობაში, ასეთ ხილვის მდგომარეობაში. თან მე მინდა ეს პლატონი დავაკავშირო იმასთან, რასაც მე გეუბნეოდით, როცა ქართულ ხასიათზე გელაპარაკებოდი. ნაწილობრივ, რა თქმა უნდა, მე ჩემი ამოცანა არ იყო სრულებით ქართული ხასიათის დახასიათება. მე მხოლოდ ტრაგედიაზე ვლაპარაკობდი. შემომძანე. მე ვლაპარაკობდი რაღაცას, რასაც მე დავარქვი, ვთქვათ ასე, ჰაეროვანი ტრაგიკული შეგრძნება, რომელიც ახასიათებს ჩვენ სულს. ისეთი შეგრძნება, რომელიც ჩვენ გვტანჯავს და გვამაღლებს, მაგრამ აგრძალვით იმისა, რომ შევჩილოთ ვინმეს ან სხვის მხარზე გადავიტანოთ ჩვენი ტანჯვა და სხვა შევაწუხოთ. რატომ წარვძგვებით სხვის წინაშე სიხაროლით და სიმღერით. სიმღერა შეიძლება შინაგანი იყოს და შეიძლება მართლა დამღერებული. ახლა ვინ არის ეს, ვისაც შეუძლია მივიდეს ასეთ წერტილამდე და რას ნიშნავს ეს ტრაგიკული შეგრძნება. და ისევ გახსენებთ იმ სიტყვას, პატარა სიტყვას, რომელიც მე უკვე ვახსენე, შეუძლებლობა.
ესე იგი მე მოგზავნეთ. რაღაცის ისეთის დახასიათება მსურს, რაც არის შეგრძნება, გაქვალებული შეგრძნება შეუძლებლობის. აი რის შეუძლებლობის და ვინ არის რომ განიცდის ამას. ამიტომ ჩვენებინდა მოვურძო პლატოს იმ წერტილში საცა ის მსჯელობს იმაზე რა არის რომ ჩვენ გვაუწყებს რომ რაღაც არის შესაცნები და გვაიძულებს შევიცნოთ. ესე იგი თქვენ მეექვსეთ ყურადღება იმას რომ ჩვენ თუ რამეს შევიცნობთ ეს იმიტომ კი არა რომ ცნობის მოყვარენი ვართ. ან იმიტომ კი არა რომ კეთილი ნებისყოფა გაგვაჩნია რომ რაღაცა ვიცოდეთ. თუმცა აი შემეცნების ნებისყოფა წადი უანგარო სურვილი. არ აქ ადამიანის ხვედრი ისეთია რა უფრო ღრმა მექანიზმი იმალება რომელიც გვაუწყებს რომ ჩვენ თუ ვიგებთ რამეს ისეთ რამეს ვიგებთ რის მიმართ ჩვენ ჩათრეული ვიყავით რაღაც განცდაში აუცილებლობაში გვეხსნათ ჩვენ თავში რაღაცა და რის მიმართ ეს არ ხდება იმის შეცნება შეუძლებელია არც არის საჭირო და არც ხდება. საინტერესოა რომ ასეთ რამეს პლატონი გვაჩვენებს როცა ლაპარაკობს თითქოს აბსოლუტურად ცივ და განყენებულ რაღაცაზე რომელსაც ქვია რიცხვი. მაგალითად როცა ჩვენ ვამბობთ ასე წერია ტექსტში ერთი თითი ხედავთ მეორე თითს ვამბობთ ორი თითი ხედავთ მესამე თითს სამი თითი ოთხი ვთვლით რას ვაკეთებთ ვთვლით არა პლატონისთვის ეს არ არის თვლა და აქ არ არის რიცხვი. ესე იგი აქ აზრი ასეთია, როცა მე აღწერ რაღაცას, რასაც ვხედავ, ჩამოვთვლი ან დეკლამაციის სახით ვიმეორებ იმას, რაც შეადგენს იმ საგანს, რომელსაც აღვიქვ. აი თვალი, ცხვირი, შუბლი, თმა, ხელი, სტანის შემადგენლობა. რადგან ყველა ელემენტი ამ ჩამოთვლისა, აღწერისა და ამ ყველა ელემენტში სხვადასხვა ჩათრეულია, იმპლიცირებულია აზროვნების ელემენტები, ისე იგი სიტყვებია, ტერმინებია და ნიშნულობანი. ხერი, ხელს აქვს ნიშნულობა, ცხვირი, შუბლი და ასე შემდეგ. მაგრამ ეს თქვათ ასე წარმოსახვითი ან აღწერითი ელემენტები თუ ამოიწურებიან თვით აღწერით აი მე თქვი შუბლი და ამ ნიშნის ნიშნულობა ამოიწურა მის მოხმარებაში. ვანიშნე ჩემ თავს, რომ ხედავ შუბლს, ან ხედავ ხელს, ხედავ თითს, ერთს, ორს, სამს, ოთხს, ხუთს. ამას მე ვლაპარაკობდი, როცა გელაპარაკებოდი რეაქტიულ დროზე, ისე რეაქციის დრო.
ამ ნიშანმა გამოიწვია რეაქცია და ამ რეაქციის გამოწვევით ამოიწურა მნიშვნელობა. აი როგორც ძაღლს პირობითი, აი რო წოდებულ პირობითი რეფლექსებში რო ანიშნო, ან დააკავშირო რაღაცა ფიზიკური მოვლენა რაღაც ბგერასთან. ამ ბგერის მოხმარება ამოიწურება თვით ამ რეაქციის შესრულებაში. ბატონი ამბობს, ასეთმა რამემ არ შეიძლება გამოიწვიოს აუცილებლობა შემეცნებისა. შემეცნების აუცილებლობა ნიშანია მაშინ, როცა მე აღმოჩნდები გაუჩვევლობის მდგომარეობაში. როცა ჩემი წუხილი და ტანჯვაა ის, რომ ის რაც კარგია, ერთი და ის რაც ცუდია, ან ორი, სამი, ექვსი აქ ცუდი და კარგი აქ ტერმინებია. ისე რომ ცუდი კარგად მეჩვენება, ან ერთი ორად მეჩვენება, ან რბილი ჭიდროდ მეჩვენება და პირიქით ცუდი მეჩვენება კარგად. ხანდახან იძულებული ვარ ის რაც ბროტია დავარქვა კეთილი, კეთილში დავინახო ბოროტება. ეს არის გაურკვევლობის სიტუაცია, რომელშიც ჩათრეულია ჩემი განცდა. მე სიცოცხლის ფასად თუ და გავარჩიო, რა არის კარგი და რა არის ცუდი და ვერ ვარჩევ. აი მაშინ კარგი ან ცუდი, ბოროტი ან კეთილი ხდება, ან შეიძლება გახდეს შემეცნების საგანი. და შემეცნების შედეგი ამ შემთხვევაში არის არა თვითონ საგნობრივი მტკიცება, მაგრამ ეს კარგია. არამედ გარკვეულობა განსხვავებისა. ისინი თვით განსხვავების უნარი. მაგალითად, თქვენ ეს პრობლემები შეიძლება დაინახოთ მერე თქვათ მე-20 საუკუნეში, ეს იწერებოდა უფრო ადრე, მაგრამ გახდა მისაწვდომი და ყველამ გაეგო, რომ ასეთი ადამიანი არსებობს, რომელსაც ჰქვია კირკეგორი, ეს დანიელი მოაზროვნე, რელიგიური მოაზროვნე. თქვენ იქ დაინახოთ ცოცხალ შინაარს ამ თითქოს ტერმინოლოგიური პრობლემის, რომელზეც მე ახლა გელაპარაკები. მაგალითად, გვეკითხება კირკეგორი და თავის თავს ეკითხება. რა არის სიკეთე და რა არის ბოროტება? შეიძლება მე დავაფიქსირო, რომ ეს არის კეთილი და ამაშია ჩემი არჩევნის ან არჩევანის ამოცანა და პრობლემა. მე შეიძლება შემთხვევით კეთილს კეთილი დავარქვა. და აქ ამ დარქვევაში, ან შემეცნებაში, არავით არის საფუძველი არ არის იმისი, რომ მე ხვალ და სხვა განსხვავებულ კონკრეტულ მასალაში ასევე შევძლებ კეთილი დავინახო. თუ გახსოვთ, მე ახლა მინდა სულ ერთი სტრუქტურები დაგანახოთ სულ სხვა რაღაც გამოთქმებში. აქ ამ შემთხვევაში მე შემთხვევით რაღაცა
განსაზღვრე როგორც კეთილი, რომელიც ნამდვილად კეთილია. თვითონ ამ საგნობრივ დაფიქსირებაში არ არის არავითარი გარანტია იმისა, რომ მე ვიცი რა არის კეთილი. როგორც, აი აქ საერთო სტრუქტურაა, როგორც იმაში, რომ დაიბადა ქრისტე ბეთლეემში და 1000-ჯერ შეიძლება დაბადებულიყო წარსულში. ეს არ არის გარანტია იმისი, რომ ის დღეს ჩემთვის არის. ხედავთ აქ საერთო სტრუქტურას, საერთოდ ამის დანახვა რა თქმა უნდა ძნელია და თუ ვერ ხედავთ და ან უაზრო გეჩვენება ჩემი ლაპარაკი, ან ზედმეტი, ან ნამეტანი კონკრეტული, იცოდეთ ერთი რამე, იგივე პლატონი ამბობდა, რომ დაინახო ერთი მრავალში, ან ერთი სხვადასხვაში არის ჩვენთვის ღმერთის საჩუქარი. ერთი რამე გვაჩუქა ღმერთმა ჩვენ აზროვნების და მსჯელობის უნარს, ეს არის დანახვა ერთისა სულ სხვაში. აქ უნდა ერთი დავინახოთ და ესეთ მოვლენაში ვლაპარაკობდი, რომ წარსული არ არის საყრდენი იმისა, თუ დღეს ისევ არ არის, არ იბადება თვითონ იმისი, რომ მე შემიძლია ეს ამას მივმართო როგორც კრიტერიუმს, როგორც საფუძველს რაღაც მსჯელობის ან მორალური პოზიციის. მე არ შემიძლია დავაბიჯო ქრისტეს როგორც საფეხურს იმისთვის, რომ სხვა რაღაცა დღეს გავაკეთო. თუ ჩემთვის ის წარსულშია. ასევე თუ გუშინ სიკეთე გავაკეთე, ეს არ ნიშნავს სრულებით და არ არის საყრდენი იმისი, რომ მე დღეს შემიძლია გავაკეთო ამ წარსულზე დაყრდნობით გავაკეთო სიკეთე. სინამდვილეში რა არის ჩვენი არჩევანი კეთილის და ბოროტის შორის? ეს არის თვით განსხვავება. მე ვირჩევ არა ამ კონკრეტულ კეთილს ან ბოროტს, კეთილს საწინააღმდეგო სიბოროტის ან ბოროტი არჩევანი გავაკეთე კეთილის საწინააღმდეგო. ჩემი არჩევანია როგორც მორალური არსებისა არის რა? თვით განსხვავება. და ამიტომ აქ საინტერესო ლაპარაკობს პლატონი ასე. ეს არის პარაგრაფები 521 და 522 რესპუბლიკის. ახლა როგორ აგამემნონი მაგალითად რა როცა ვამბობთ, რომ კაცი ის არის, ვინც ის თვლა რა აგამემნონი რა ვერ ჩამოთვლიდა თავის თითებს, ერთი თითი, ორი თითი, სამი თითი. რა შეასაქმე, რატო როცა ვიცით, რომ კარგი მეომარი ის არის, რომელსაც შეუძლია დათვალოს თავის ჯარი, ამ შემთხვევაში დათვლა, რა თქმა უნდა, პროპორციული ზომითი განლაგება ჯარისა. და ამის ცოდნა, ამის უნარი არის ვაჟკაცობა. რას ნიშნავს ეს? ეგ ნიშნავს უბრალოდ ამას, რომ
კაცი და ეს კაციაო, ვისაც შეუძლიან თვლა. კაცი ის არის, ვისაც შეუძლიან გაზომოს და დათვალოს თავისი შეგრძნებები. ეს ნიშნავს რას? გარკვეულად განიცადოს. როცა მე ბოროტი მეჩვენება კეთილად, ან ერთი მეჩვენება ორად, ან ორი მეჩვენება ერთად, კეთილი ბოროტად და ასე შემდეგ. რა არის აქ? ჩემ განცდა არ არის გარკვეული. პლატონის შემთხვევაში გარკვეულობას განცდას აძლევს რიცხვი. ეს ნიშნავს იმას, რომ მე რიცხვის მეშვეობით გარკვეულად განვიცდი. აქ შემეცნება არ არის რაღაცა ცივი ან გაყენებული შინაარსი, ჩვენი იდეალური შინაარსი, ჩვენი მენტალიტეტის, არამედ არის განცდის გაგრძელება, ჩემი საკუთარი განცდის გაგრძელება, ხოლო გარკვეული, მე გარკვეულად განვიცდი. ეს არის ეს. და როგორ განვიცდი? როგორ შემიძლია ეს განვიცადო? თუ ფლობ განსხვავებას. და განსხვავებას თუ ფლობ, ეგ არის გარანტია, შეიძლება გარანტია იყოს იმისი, რომ მე შემდეგ მომენტში შეცვლი და სულ სხვანაირად გამოიყურება უკვე ბოროტება და სიკეთე, შემეძლოს განვიცადო გარკვეულობაში. იმიტომ რომ ჩემი ძელობა არ არის დამოკიდებული ცვალებად მატერიალურ შემადგენლობაზე განცდისა, არამედ არის ცნობიერი. ესე იგი, ცნობიერება ამ შემთხვევაში არის განსხვავება. ორ ადამიანმა შეიძლება ერთი და იგივე რამე თქვას. ერთი და იგივე სიტყვა. მაგრამ ამ სიმას განსხვავებულად, ესე იგი, განსხვავებულ აზრს დებს ერთი და იგივე ტერმინში. და ის რაც განასხვავებს შინაარსს და შინაარსი ყოველთვის ერთია. თავიდან არის ცნობიერება. თან ცოდნა, მაგრამ ის რაც ცოდნის თან არის. ეს ნიშნავს იმას, რომ რაღაცა ველია თვითონ ცნობიერება. ბმულობის ველი. რადგან ბმულობა, ვამბობ, იმიტომ აქ შეგუულია წარსულის და მომავალი გაგებით, მაგალითად, ხვალ სულ განსხვავებული, მატერიალურად განსხვავებული სიკეთე ან ბოროტება უკვე აქ არის ჩემ დღევანდელ მდგომარეობაში, რადგან მე ვფლობ განსხვავებას, ესე იგი იმას, რაც ცვალებად მატერიალურ შინაარსს ყოველთვის თან ახლავს თუ არის. ესე იგი, თუ მე ვარ ცნობიერებაში. ცნობიერებაში მე ვარ თუ ისევ მე ვარ, ან ისევ ვიბადები.
ეს ისევ დაბადებული ცნობიერი არ არის მაშინ დამოკიდებული ფიზიკურ ან ფსიქიკურ სივრცეზე და დროზე. ჩვენ სხვათა შორის სიკვდილმა შეიძლება გაგვაშოროს იმისგან, რაც არის ჩვენი მომავალი განცდა, რომელშიც შეიკრება აზრი იმისი, რასაც მე განვიცდიდი დღეს. აი, გაიხსენეთ ეს ტრიალი, თითქმის წერტილების ტრიალი, სადაც მე შეიძლება აღმოჩნდე ისე, რომ რაღაცა გასაკეთებილა და ვერ ვაკეთებ, იმიტომ რომ ან სივრცეში ვარ დაშორებული, ან უკვე დრო მოჭრა სიკვდილმა. ნუ როგორც მე შეიძლება მაგალითად რომელიღაც წიგნში წერია ჩემზე რაღაც ნამდვილი და მართალი. ის ჩემი წიგნია ამ გასაგებად. მაგრამ არის ემპირიული ალბათობა, რომ მე უსათოოდ შევხვდები ამ წიგნს. როგორც არის ალბათობა, რომ მე შევხვდები ღმერთს, რომ მე შევხვდები ჩემ კუთვნილ სიყვარულს. ან შეიძლება ის მოვიდეს მაშინ, რომ მე დავხვდე მკვდარი. სიკვდილის დროს ვიღებთ რაღაც იმისგან, რაც გვაცნობებდა რაღაცას, ვიღებთ აზრს, მაგრამ ჩვენ უკვე აღარა ვართ და ამ ჭეშმარიტების განცდა შეუძლებელია. სწორედ მაშინ, როცა აგერ ჭეშმარიტება, შენ არ ახარ ის განიცადა. შეჯამდა შენი საზრისი შენი სიცოცხლისა და შენ არ ახარ. ეს ნიშნავს იმას, რომ ის, რასაც ეძახის პლატონი რიცხვს, შეიძლება დაერქვას ფორმა, ან იდეა, ან მე ვეძახი განსხვავებას, როგორც კირკეგორი, რომ ჩვენ ირჩევთ არა კეთილს და არა ბოროტს, არამედ განსხვავებას კეთილის და ბოროტის. ამას მეუფლებით. ეს ნიშნავს, რომ ასეთი ფორმა მაძლევს საშუალებლად მე გარკვეულად განვიცადო ან გავერკვიო ჩემს საკუთარ განცდაში და ეს განცდა გახდება დათვლილი ან პროპორციული იმისგან დამოუკიდებ მოხდება ემპირიულად ჩამივარდება ხელში ეს ცოდნა ან მოხდება საერთოდ ეს შეხვედრა თუ არა. ნუ გეტყვით ასე, აი მე მე რაღაცა განვიცადე 30 წლის წინ თქვა რაღაცა ისეთი და აქ მე ისე უბრუნდები რა
რას მოვყევართ ჩვენ შემეცნების მოძრაობაში. ისეთი, რომელიც მაწუხებდა გაურკვევლობით. თან მანის ვიცი რომ მანიშნებს რაღაცა მნიშვნელობა აქვს, რატომ დაჯადებული ვარ ამ შთაბეჭდილების წინაშე. მაგრამ არ ვიცი, არ მესმის. და ერთი რამე მეჩვენება სხვა რამეთ. ვერ ვიგებ, მაგრამ გრძნობ, რომ ჩემი სასიცოცხლო საქმეა ამ გაგება. შეიძლება მეორე მოვლენა, რომელიც შეკრავს ამ საზრს და მიეტყვის, აი ეს იყო ეს. აი ის რაც გაწუხებდა, ეს იყო ეს. შეიძლება ეს მოხდეს, ეს რაღაც მომივიდა 30 წლის წინ და აი ვთქვათ გუშინ მომივიდა. სხვათაშორისით ხშირად მომსვლია ასეთი რამეები, რომ რაღაც რომელიც დარჩა ჩემთვის მაჯადოებულად და მაჯადოებულად გაურკვეველი და ამიტომ დამამახსოვრდა. მე რაღაცა მოხდა ისეთი, რომ მოტრიალდა სულ შემთხვევით ის რომ მე გავიგე, რომ აი თურმე ეს ყოფილა ის. შეიძლება ეს ხოდრო შეხდება. შეიძლება მე არ მომესწროს საერთოდ, ფიზიკურად არ მომესწროს. მედინორებ. Ну, ეს ხო საფუძვლის შემთხვევითობაა, რომ მე ახლა ცოცხალი ვარ და ამიტომ მე შემიძლია ვილაპარაკო იმ თაობაზე, რა მოხდა 30 წლის წინ და მე თქვა გუშინან დღეს მოხდა ისეთი, რომელმაც შეკრა საზრის იმის, რაც მაჯადოებდა 30 წლის წინ. მაგრამ მე ხო შეიძლება მოვკვდარიყავი 5 წლის წინ, ან 10 წლის წინ. როგორ შეიძლება მე განვიცადო ის, რასთან შეხვედრა, ფიზიკური, ემპირიული შეხვედრა თითქმის რის შეხვედრის ალბათობა თითქმის ნულია. ბრძნები გვეუბნებიან, რომ შეგიძლია თუ გადახვედი ფორმის სამყაროში. იმან შეუძლიან იმას დაბადოს შენში ესეთი რამე განცდა, თავისთავად ემპირიული განცდა. საკუთარი შენი, რომელიც ფიზიკურად შეიძლება უდროთ მომხდარიყო და უადგილოთ და უშენოთ. შენი, მაგრამ უშენოთ. ესე იგი ფორმამ ამოგიღო შენ ნაკადიდან და ფორმის ზდალამ დაბადა შენში ის გაგება, რომლის ემპირიული ალბათობა იმისი, რომ ეს მოხდებოდა, თითქმის ნულია, ან შეიძლება იყოს უადგილო და უდროო. აი, გახსოვთ მე უადგილო და უდროოზე, როცა გელაპარაკებოდით და როცა ვამოვდით განსხვავებით ამისაგან, გელაპარაკებდით საკუთარ სივრცეზე და საკუთარ დროზე. ესე იგი, ახლა ჩვენ ვიღებთ იმას, რომ ეს ფორმა, რიცხვი ფორმა, ან იდეა არის საკუთარი დროს და სივრცეს შემქმნელი და მატარებელი.
და ეს არის ფორმის ადამიანი არის ნამდვილი ვაჟკაცი პლატონის გაგებით. და სხვა ბერძნები ამ შემთხვევაში ამატებდნენ, რომ უმატებდნენ იმას, რომ ეს ნამდვილი კაცია. ან ჩვენ ახლა ვამბობთ დღევანდელ ქართულში კაცური კაცი მე რატომღაც ეს ჭირვით მეჯავრება ეს გამოთქმა. ვაჟკაცი და მასში რაღაცა არის ფილოსოფოსისა. რა თქმა უნდა, სიტყვა ფილოსოფოსი აქ არის გისმობა როგორც პროფესია, თქვა დოცენტი ან ფილოსოფიური მეცნიერების კანდიდატი, დოქტორი და პროფესორი და ასე შემდეგ, არამედ იგულისხმება ფილოსოფია როგორც ნაწილი, ელემენტი ჩვენი რეჟიმისა, ჩვენი ცნობიერებისა. ფილოსოფიური აქტი. ვინ არის ეს, თქვათ ასე, ფილოსოფოსი? ან ის ვინც ფორმისა არის. ფორმის ადამიანი, ფორმის კაცი. ის არის ვინც არის შრომაში. შრომაში არსებული. ეკლესიაში როცა გვეუბნებიან, რომ ამაოა ყველაფერი, იქ იგულისხმება ისეთ კონტექსტშია ნათქვამი, რომ ყველაფერი შრომაშია. შედეგია ამაო. მიღწევა. სად არის მიღწევები? სად არის პირამიდები? სად არის ალექსანდრე, დიდი ალექსანდრეს იმპერია? და რა არის მუდმივი? მუდმივი არის შრომაში ყოფიერება. ამიტომ სხვადასხვა რელიგიურ ტექსტებში გვეუბნებიან, რომ ჩვენ შექმნილი კი არ უნდა გვიყვარდეს, ქმნადი უნდა გვიყვარდეს. არა ღვთიური, არამედ ღმერთი. და ასე შემდეგ. ეს მითითება იმ ყოფიერებაზე, რომელიც არის მუდმივ შექმნაში. და ვხედავთ, რომ ნაპერწკალი ამ მუდმივი შექმნაში ყოფიერებისა არის ამ შემთხვევაში საკვესივით არის ფორმის შედეგი. გადადრიალე. შორის ფლობერიც ამბობდა ამას, რომ იდეებს არავითარი მნიშვნელობა არ აქვს ნაწარმოებებში. იდეა, ესე იგი, გაგება არსებობს ფორმის ძალით. ან შეიძლება ასე ვთქვათ, რომ ის რასაც ვიგებთ არის ინდუქცია ძლიერი ფორმის.
ის ძლიერი ფორმა ახდენს ინდუქციას ჩვენში რაღაც მდგომარეობას. ამით მე რა მინდა ვთქვა? მე მინდა ვთქვა, რომ ასეთი რამე რომ ჩვენ იმას კი არ მაგალითად ჩვენ ვხატავთ, ხატვარი ხატავს. იმას კი არ ხატავს, რაც დაინახა. ხატავს იმისთვის, რომ დაინახოს. რა ვთქვი მე? ხატვით ხედავს. იგი ხატრული ფორმა, როცა ხატავს ადამიანი, ემორჩილება ფორმის კანონებს, მიხვდება ფორმას. ის ინდუქციურად, მაპატიეთ ასეთი სიტყვისთვის, შობს დანახულს. ესე კი არ არის, რომ ჩვენ დანახულს ვაფიქსირებთ ნახატით. ვხატავთ, რომ დავინახოთ. ან ვწერთ, რომ შევქმნათ ის, რაც დასაწერია. გრაფომანია რითი არის განსხვავებული მწერლობისგან? უბრალოდ გრაფომანია შეიძლება ასე განსაზღვროთ, ეგ არის უბრალოდ განსაზღვრა, რომ სხვა რაღაცა გავიგოთ და არანამდვილი განსაზღვრა, რომელიც შეიძლება ჩავიწეროთ და ასე კლასიფიკაცია მოვახდინოთ. არა, უბრალოდ აზრის გამოთქვა მინდა, შეიძლება თვითონ მატერიალური შემადგენლობა განსაზღვის, განმარტების სულებით არ არის დასატოვი და დასამახსოვრებელი. გრაფომანული წერა არის ისეთი წერა, რომლის შიგნით, წერის შიგნით არაფერი არ ხდება. ნამდვილი წერა არის ისეთი წერა, რომლითაც და რომლის შიგ ხდება რაღაც. მაგალითად, ჩემი რაღაცის გაგება, დანახვა. ერთხელ ნაბოკოვს აქვს ერთი ასეთი პასაჟი ერთ რომანში, მგონი იმაში ჯერ ეს პირველ პერიოდს ეკუთვნის, როცა ჯერის რუსულად წერდა, სანამ ინგლისურზე გადავიდა და ისე როცა გერმანიაში იყო. საცა ძალიან კარგად შანსი სიტყვის ძალა ეს ეპიზოდია, რომ ადამიანია მისი გმირი აგებს რაღაც გამოსახულობითი სიტუაციას, სიტყვიერ სიტუაციას, მოთხრობას და იმდენად გაყვება იმას, რაც უკარნახებენ უკვე სიტყვის კანონები, არა ემპირიული ხდომილების კანონები, არამედ სიტყვის კანონები. გაყვება, რომ დაინახა რას აკეთებს მისი ცოლი, რომ ცოლს საყვარელი ყავს. ლოგიკა თუ გაყვები ლოგიკას გამოსახულებითი ელემენტების საკუთარ ლოგიკას, შენ შეგიძლია დაინახო ის, რაც შენ ემპირიულ შანსს არ აქვს რომ ის დაგენახა. რა შანსია მაგალითად, რომ შეუსწრებ შენ საყვარელს ან შენ ცოლს მის საყვარელთან. ეჭვი გარბეინებს, მაგრამ ეჭვის შანსი არ აქვს. ну ამის უსასრულოდ შეიძლება გაგრძელება და მე შევამოკლებ. ვიტყვი ასე, რომ თუ ასეთი კავშირია
ფორმისა და იმისი, რაც ისის გაგება ჩვენ შეგვიძლია, მაშინ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ ასე, რომ ასეთი დებულება ვინც გაეკიდება ფაქტებს ძალიან დიდ რისკში ვარდება იმისა, რომ ვერ დაინახავს კანონებს. დანახვა არის ესე იგი კანონიერი მდგომარეობა. არის ის, რაც ჩემში დაბადა კანონმა. ამ შემთხვევაში საკუთარმა კანონმა სიტყვისა. საკუთარმა ლოგიკამ სიტყვისა. აი რას ნიშნავს რეალობა და განსხვავება რეალობის და აზროვნების. აი აზროვნების დონეზე თქვათ მე შევადგინე გეგმა ჩემი საუბრის. და ყოველთვის ვაკეთებ ასე. და ყოველთვის ერთი და იგივე გამოცდილებას ვიღებ. რომ არადროს არ არის ისე როგორც დაგეგმე და როგორც კიდე. არადროს, იმიტომ რომ თუ ხდება რამე ცოცხალი, თავის კანონებით აი ახლა ხდება და არა ისე როგორც დაგეგმე. ხო და მე ახლა ვეძებ ერთ ციტატას. ხო, მაგას. ვიტყვი ასე, რომ ეს სანამ მოვიყვანდე ამ ციტატას. რომ პლატონისთვის ფორმის, ანუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში რიცხვის შემოსვლა არის საშუალება გაჩერებისა იმისა, რაც როგორც ამბობს პლატონი, ხდება ოკეანეში, დაბადებების ოკეანეში. არის მომენტი, საშუალება იმისი, რომ ზურგი მიუბრუნოთ გენერაციას, ან დაბადებების ოკეანეს და მივიმართოთ რეალობისკენ. ესე იგი ზუგი მივიმართოთ გენერაციას და სახით მივუბრუნდეთ რას? რეალობას. რეალობისკენ მიგვათრებს ფორმა. და რა? ჩადებული იმ რაღაცას, რასაც ფორმა ქვია, ჩადებული ჩვენი საკუთარი განცდიდი ან განცდადი მოძრაობა. მე გეუბნები ტანჯვა, წუხილი, გავერგვა. გაურკვევლობამ ამრია, გამაბნია და ასე შემდეგ. ვიმეორებ, ესე იგი რეალობისკენ მიგვათრებს ფორმა და ჩვენ ზურგი ვაქციეთ დაბადებების ოკეანეს. დაბადების ოკეანე არის ნაკადში განმეორებითი შემთხვევითობა. უაზრო. აი როგორც მე გავიმეორე 1, 2 თუ ერთმა რეაქცია გამოიწვია, მაშინ უაზროა ამ გამოსახულებითი ელემენტის გამეორება. ეს ზურგის მიბრუნება არის უკუქცევა ნაკადის. და ამ შემთხვევაში პლატონს შემოჰქონდა აქსიომა.
როცა აი ჩვენ სულს ვაქცევთ იმ ოკეანეს, სადაც დაბადებებია. ან ახალი სულები იბადება. პლატონის აქსიომა იყო ასეთი, რომ ყოველ შემთხვევაში, ყოველ დაბადებაში, ყოველ კონტაქტში რეალობასთან, რომ იბადებოდეს ახალი სული, მაშინ იქნებოდა ქაოსი. თუ არ არსებობს ეს აქსიომაა, ამიტომ ამის დამტკიცება შეუძლებელია, იმით არის კარგი ან ცუდი აქსიომა, თუ აქსიომა მივიღეთ, რაღაცა სხვას უფრო ნათლად დგებთ. და ხდება გასაგები და ლოგიკური. თუ ყველა შემთხვევაში, როცა ჩვენზე რაღაცა მოქმედებს, რაღაც შთაბეჭდილება ეცემა ჩვენ ნერვიულ ფსიქიურ სისტემას, იქ იბადება ჩვენი სული, ან რაღაც მენტალური შინაარსი. და არა ისეთი, რომელიც ამ ახალ კონტაქტში განიცდის წარსულს და ეს წარსული გააჩნია, მაშინ ეს ნაკადი იქნებოდა ქაოსი. ესე იგი, ლოგიკის გაგებით შეუძლებელია უსასრულო რიცხვი სულებისა, ხელახლა დაბადებულებისა და სხვა სულებისგან განსხვავებულის. რაღაც ერთ უნდა არსებობდეს ფენომენი აღორძინებისა. არა მარტო ნაკადი, რომელიც მიდის სიცოცხლიდან სიკვდილამდე და იქ წერტილში სხვა ახალი სულების დაბადებისა და ასე უსასრულოდ, არამედ მოძრაობა, უკუქცევა ისეთი, სადაც მკვდრიდან ცოცხლდება რაღაცა. აზროვნება არის საუბარი, ჩუმი, საუბარი ღმერთთან წარსულ შეხვედრების თაობაზე. ანუ სიტუაცია იმისი, რომ რაღაცა ხელახლა, მაგრამ იგივე იბადება, განახლებული, აღორძინება. აღორძინება ხდება ფორმების სფეროში. იქ ცოცხლდებით. ამ გაგებით არ არსებობს მრავალი ცნობიერება, არსებობს მხოლოდ ერთი ეგზემპლარი ცნობიერების. ცნობიერება ჩვენში კი არ არის, ჩვენ თავებში, განცალკევებულ თავებში. თუ ვართ, ჩვენ ვართ ცნობიერებაში, რომელიც ერთია. ერთი ეგზემპლარია. ცნობიერებების რიცხვი არ არსებობს.
ის არის ველი საკუთარი განცდის გაგრძელებისა. ჩვენ რო დავაკავშიროთ იმასთან, რასაც მე ვამბობდი, მე ორ ასეთ ნაბიჯს გავაკეთებდი. მე ვთქვი უკვე, რომ მე მაინტერესებს რა მემართება, რა ხდება. ის მარტო განცდა იმისი კი არა, რაც მე მემართება. რას მაუწყებს ეს მემართება? რა ხდება, რა შეასაქმე? რას ფიქრობ? და საიდან გავიგო, აი ეს იქნება ჩემი პირველი ნაბიჯი. საიდან გავიგო მე რას ვფიქრობ, თუ არ დავიწყე ლაპარაკი. აქ გასაგებია, რომ მე ასეთი ფრაზა თუ ავაგე, მე ამით გულისხმობ, რომ ლაპარაკი არის არა გამოთქმა იმისი, რასაც ვფიქრობ ლაპარაკამდე. ესე იგი თითქოს რაღაცა გამაშნია უკვე თავისთვის ცხადი შინაარსი აზრისა და მე ვეძებ მხოლოდ საშუალებას ინსტრუმენტს, რომლითაც ეს გამოვხატო და გადავცე სხვას. ამ შემთხვევაში ასეთი ინსტრუმენტია ენა. იქნებოდა ენა. არა. მე შემიძლია გავიგო ის, რას ფიქრობ, იმით რომ ვლაპარაკობ. კანონისგან განსხვავებით, რომელიც ჩვენ ვილაპარაკეთ უკვე წინა საუბრებზე, რომელიც კანონის განმარტება ყოველთვის შესაძლებელია ლოგიკურად, ან მენტალურად, კანონისგან განსხვავებით, კანონი არ გვაძლევს სიცოცხლეს, როგორც ჩვენ ვთქვით, ამისგან განსხვავებით, ეს, რაზეც ვლაპარაკობთ, არის ის, რასაც ბევრ ტექსტში სხვადასხვა სახარებისა ქვია ენის ძალღონე, ან ღონე, ენის ღონე. რა შემაქვს მე ენის ღონის სივრცეში? ენის ღონე არის ფათაშორის ვიტყოდი ასე. არის საჯარო სივრცე, რომელიც უბრალო სივრციდან, ისე იგი გაშორებიდან ან სიახლოვიდან არის განსხვავებული იმით, რომ ეს სივრცე არის ჭიდრო, ჭიდროება გააჩნია. რომელიც სივრცეა? ჭიდრო. ჭიდრო არის აგორა, ბერძნული აგორა. იქ მე შემიძლია გარეთ, ჩემს გარეთ გავიტანო ჩემი მდგომარეობანი, გრძნობები, აზრების დასაწყისები, ნახევარაზრები, აზრების მესამედები და ვაგორავო აგორაზე. აქ ქართული მაძლევს საშუალებას ასეთი ალიტერაციისა ბერძნულ სიტყვასთან აგორა. და ამ აგორის ძალით საცა უშიშოდ არის წარმოდგენილი ჩემი გულწრფელი და გულწრფელი იმით, რომ არ არის დასრულებული და ჩემთვის ცნობილი, ჩემი გულწრფელი მდგომარეობები და არავის შეუძლია ამიგზავნოს ეს არა სრულყოფილი წარდგენა ჩემი
არ არსებული, ან ნახევრად არსებული აზრებისა, არავინ გამკითხავს, არ მომკლავს, ეს არის ჩემი უფლება საჯაროდ მსჯელობისა. საჯაროდ გამოთქმის კი არა, უკვე არსებულისა. არა. შანსი იმით, რომ საჯაროებაში გადაგდებული, არ არსებული არსებებას მიიღებს. ამას ქვია ენა ან ენის ძალა. და ამიტომ ეს სხვადასხვა მეორდება სახარებაში ძველი ბერძნული, ამიტომ მე ვამბობდი, რომ ასეთი ჭვრეთა, როგორც არის ქრისტიანული, სახარებისეული ჭვრეთა. გულისხმობს უკვე ძალიან განვითარებულ უნარს ადამიანებში, ან განყენებული ჭვრეთისა და აზროვნებისა. ისე იგი წინ უძღოდა და რაღაც ეპიზოდი, რომელსაც ჩვენ ვარქმევთ ემპირიულად ბერძნული ფილოსოფიის ეპიზოდი, ან ბერძნული ისტორია, ბერძნული პოლიციის ისტორია და ასე შემდეგ. მაგრამ ეგ უბრალოდ ჩვენი სიტყვებია, რაღაც მისტერიულისა, რაც მოხდა, რაღაც ღერძი შეიქმნა კაცობრიობის ისტორიაში, აი მე-6 საუკუნის ქრისტეს შობამდე. და მერე განმეორდა სახარებაში. და იქ მეორდება ასე ეს ბერძნული განმარტება, რა არის ბარბაროსი. უცნაურ პარადოქსულ რაღაცას ამბობდნენ ბერძნები. ბარბაროსი ის არის ის ადამიანი, რომელსაც არ გააჩნია ენა. არ აქვს ენა. ხოსისულელია. მაგალითად, ბერძნები ამას ამბობდნენ სპარსებს. არის ზანგებს. მაგრამ სპარსულენა არსებობს. არსებობს კიდევაც მთელი ცივილიზაცია, დიდი, რომელსაც სხვადასხვა ბერძნები პატივს სცემდნენ. სპარსულ ცივილიზაციას, როგორც ეგვიპტურ ცივილიზაციას ასევე. რას ნიშნავს ეგ? ბარბაროსია ის, რომელსაც ენა არ გააჩნია. ეს რა არ გააჩნია ენა როგორც საჯარო სივრცე ბჭობისა, წარდგენისა, ნახევარ აზრებისა და ამ ნახევარ აზრების მთლიან აზრებამდე მიყვანისა და დამთავრებისა ამ სივრცეში საჯაროდ. ამას ქვია ენა. მაცხოვრებელი ენა. სიცოცხლის მომცემი ენა. ამიტომ სხვადასხვა სახარებაში ჯერ ესეთი მაცხოვრებელზე, ისე იგი ქრისტეზე ჩვენ ვიგებთ პავლე მოციქულის წერილებში, რომ ეს არის არტიკულებული თავი, ტანი, რომლის ორგანოები სასო ისია ერთმანეთთან დაკავშირებული, რომ შეუძლიან თავის შიგნითვე საკუთარი თავი გაზარდოს. ზრდა. ან გაერთიანებული, აი ბმულობაში გაერთიანებული ძალების დამატებითი კუმულირებული ეფექტი. ზრდა, როგორც აი მარცვალიდან შეიძლება გაიზარდოს რაღაც. შიგნიდან ზრდა, თვით ზრდა, თვით იზრდება. ან კანონიდან იზრდება. კანონიერ მდგომარეობაში. არ არის უბრალოდ ემპირიული გრძნობადი შეხლებით სამყაროსთან, არის ისეთი, რომელიც აი ნაკადში კი არ იბადება, თვით ზრდის შედეგია. და ჩემი განცდა იქ უნდა იყოს ჩართული. და ახლა მეორე
ნაბიჯი. რა შესაქმე? მარტო მე შემიძლია ვიცოდე ჩემი ჩრდილი. გახსოვთ მე ახლა არ გავიმეორებ იმას, რაც ვლაპარაკობდი მე ჩრდილზე და აჩრდილობაზე, აი ამ სიღრმეზე. რომელიც სინამდვილეში არის თავისუფლების და პასუხგებლობის განუზომელი სიღრმე ჩემში. ეს ამას დავარქმიეთ ჩრდილი. აი რაღაცა მიმართ მე დავჩრდილდი. როგორც რაღაცა მიმართვებს რეალობისკენ, როგორც პლატონის შემთხვევაში. და ამ ჩრდილის სოდნა მხოლოდ მე შემიძლია. და რაც ის სინათლე, რომელიც არ არის ამ ჩრდილიდან, გახსოვთ მე გელაპარაკეთ თქვენ სინათლის მატარებელ ჩრდილზე. ან ბნელზე. და რაც არ არის ის სინათლე, რომელიც ამ ჩრდილიდან არის, არ არის ჩემი სინათლე. და რადგან ჩემი ძალისხმევით არ არის მიღებული, არ არის ჩემი და არ არის პასუხი ეს სინათლე იმაზე, რაც იყო დაჩრდილული და რაც მაწუხებდა. არ არის პასუხი და არც ჭეშმარიტია, არც რეალური და არის მხოლოდ შესაძლებელი, ლოგიკურად შესაძლებელი. მაგალითად, ამ მაგალითად არ გამმართავ, იმიტომ მაგას მთელი თეორიაში და მაშინ უნდა მოგიყვეთ რა არის ფსიქოანალიზი, რა არის ტანის მეტაფორები და ასე შემდეგ. მაგალითად არსებობს ფროიდში ეგრეთ წოდებული ეუდიპის კომპლექსი. სინამდვილეში, როგორც ამბობდა თვითონ ფროიდი, მე არადროს არავითარი თეორია ეუდიპის კომპლექსის არ შემიქმნია. მე ვხმარობდი მხოლოდ და ჩემთან არსებობს თეორიული მხოლოდ მეტაფორა მამისა. როგორც მეტაფორა არის ის საშუალება, ისეთი რაღაცა, რომლის ტერმინებში ბავშვი არკვევს რაღაცას. და ის რას არკვევს, ის არის გასაგები და აღსადგენი ფსიქოანალიზის მეშვეობით. რაღაც სიცოცხლისეული პრობლემები შევიდა მეტაფორის ქვეშ და ამ მეტაფორით ბავშვს არკვევს თავისთვის რაღაცას. მისთვის მნიშვნელოვანს. და გაგება იმისი, რა არის მშობელი, ჩვენ ვიგებთ მე როცა ვიზრდებით, ვიცით რა არის მშობელი, ვიცით რას ნიშნავს ეს როლი და ამ როლის დეფინიცია ლოგიკური განმარტება შესაძლებელია. ამ როლს აქვს რაღაც ზოგადი საყოველთაო შინაარსი ან მნიშვნელობა. და როცა გაიგებს რა არის მშობელი აი ამ როლის მშობლის როლის ან შრომის ცნების გაგებით არ არის პასუხი იმაზე რა აწუხებდა მას როცა რაღაც ასრულებდა რაღაც გამოცდილებას რომელსაც ჩვენ დავართვით მამის ან მშობლის მეტაფორა. ვიმეორებ, იმ პრობლემაზე არ არის პასუხი ცნების შინაარსში და განმარტებაში. ის სულ სხვა რაღაცაზე. და მეორე მხრივ, თუ გაიგო ბავშვმა მშობლის მეტაფორით რაღაცა, ამით მნიშვნელობას მშობელი არაფერი მიემატა და ან არ გაგებამ არაფერი დააკვდა. და
და პირიქით, როცა ჩვენ გავიგეთ რას ნიშნავს ბავშვმა გაიგო, ფლობს ცნებას მშობელი. გაიგო რას ნიშნავს ეს ცნობა, არაფერი არ მიემატა, არაფერი ახალი არ გაიგო იმასთან შედარებით. ან იმის გაგება რა აწუხებდა თავის-თავი აწუხებდა სხვათა შორის, როცა მეტაფორაში ფიქრობდა, მშობლის მეტაფორაში ფიქრობდა, ან ეუდიპის კომპლექსში. ეს არაფერს არ მატებს ზოგად ცნებას. მაშინ ჩვენ რა შეგვიძლია ვთქვათ? აქ დავაფიქსიროთ რა. დავაფიქსიროთ უბრალოდ რამე, რომ ცნებები ჩვენ გვხვდება თავიდანვე. მაგრამ ის რაც ცნებებშია არ არის პასუხი იმ განცდაზე, რომელზეც გარედან იყო აღბეჭდილი ნიშანი ამ ცნებისა. მე ახლა გავუკვლევად გამოვწვი, სხვანაირად ვიტყვი, რომ მანუ უნდა გასულდეს რა წინა საუბრის დროს რა ვილაპარაკე. გამომდის. ისევ სხვანაირად მინდა ვცადო ახლა. მეუბრუნდეთ ახლა არ გამომიგვიდა ეს სვლა. გავიჭედე. მაშინ სხვანაირად მივუყვეთ, სხვა ძაფია. როცა მე პლატონზე ვლაპარაკობდი, მაშინ მე ვლაპარაკობდი იმაზე, რომ პრაქტიკულად ახლა სხვანაირად შემიძლია გამოვთქვა, რომ აი მე ვხედავ რაღაც საგანს და ჩემ თვალწინ მოძრაობს რაღაც ხდომილება, რაღაც სიტუაცია. მაგალითად, აი ბუღვა კეთილის და ბოროტის და კეთილი ბოროტად მეჩვენება და ბოროტი კეთილად და ასე შემდეგ. იქ საწყისი დაწყება გაგებისა რამისა პლატონის აზრით, არა ფორმალურად, იმიტომ რომ პლატონს არ უწერია, პლატონის აზრით ჩვენ ასე შეგვიძლია გავიგოთ, არის შემდეგი, რომ შენ ცნობიერებაში, შენ სულში მოძრაობას შენ ხრთამ ობიექტური ხდომილების მოძრაობაში. ისე გარედან კი არ ადარებს საგნებს. შენი საკუთარი განცდა უნდა იყოს ჩათრეული ხდომილების, ობიექტური ხდომილების შენ გარე მოძრაობაში. აი როგორც თქვენ ხედავთ, უყურებთ რამე ხატს, ფერწერითი ხატს და სანამ თქვენ ხატის შიგნით, სურათის შიგნით არ დაიკავებთ თქვენი განცდით, თქვენი მოძრაობით, გაგების მოძრაობით რაღაც წერტილს, მანამდე თქვენ ამ სურათს ვერ ხედავთ. შეფარდებები და პროპორციებები
არ ჩანს მხოლოდ თუ ჩართავთ თქვენ გრძნობის მოძრაობას იმ მოძრაობაში, რომელიც თქვენ გარეთ ხდება ან მიდის. ასევე აი ამიტომ მე ახლა აი ეს სვლა რომელშიც გავეჭედე მე გამეხსენებინოთ როცა გითხარით რომ არ შეიძლება შენ მისწვდე აზრს ან გრძნობას ამ აზრის აზრით ან გრძნობის სურვილით. აი მე მინდა განვიცადო სიყვარული. შეუძლებელი. აზრით სურვილით შენ ვერ იაზრებ. ვერაფერს. ასევე მე შეიძლება თქვა, ნორმა არის. გიყვარდეს შობელი. მე ახლა მივდივარი რაღაცას ვამბობ. ეს უკვე მოცემულია, ყოველთვის მოცემული ცნებებია. მათში ჩადებული წადილით. მაგრამ ცნების გაგება ან ცოდნა იმისი, რომ უნდა გიყვარდეს მშობელი, ამ ცოდნას, ამ მოწოდებას, აი მოგიხმობს. ცნება გიყვარდეს მშობელი. არ შეუძლია ეს სიყვარული გაგაცდებინოს, ეს სიყვარული დაბადოს. სხვა პირობებია ამ ფენომენის, რომელსაც ქვია სიყვარული. და ეს პირობები არ ემთხვევა ცნების შინაარსის გაგებას. ვიმეორებ, ცნების შინაარსი არ არის ჩადებული პირობები, ან ცნების ანალიტიკურ შინაარსში არ არის ჩადებული პირობები იმისა, რომ შენ გააკეთო, ან მიაღწიო ამას, რაზეც მიგითითებს ცნება, ან მცნება ამ შემთხვევაში. გიყვარდეს მშობელი შენი. ან გიყვარდეს სამშობლო შენი. რა თქმა უნდა, მაშინ არ იქნებოდა რთული, საერთოდ არაფერი არ მოხდებოდა და უაზრო იქნებოდა სიყვარულის გრძნობა, თუ რაღაცა არ ხდებოდეს უნიკალურ ფორმაში, რომელიც პირობები არ არის მოცემული ცნების შინაარსში, უნიკალურ ფორმაში, როგორ მე განვიცდი სიყვარულს ჩემი მშობლისადმი. ეს ჩემი განცდა უნდა იყოს. ხოლო ეს ჩემი განცდა რო იყოს, ეს ფაქტი არ არის მოცემული იმით, რომ ვიღაცამ მე მომაწოდოს ეს ცნება, ანუ მცნება. გიყვარდეს მშობელი შენი, ან გიყვარდეს სამშობლო შენი. მე გეუბნეოდით უკვე იქ იმდენი შემცველი ფორმაციებია ჩვენ განცდებში, რომელიც სიზარმასით, შიშით არის გამოწვეული, ან იმით მაგალითად, რომ ჩვენ თუ რეფლექსიით ვერ გავიგეთ, ჩვენი სიყვარულით ვკლავთ ჩვენ მშობლებს, იმით, რაც გონია ჩვენ სიყვარული. იმიტომ რომ უფრო ხშირად ჩვენი წარმოდგენა გვიყვარს ჩვენ მშობელზე და არა თვით მშობელი. ჩვენ გვიყვარს ჩვენი წარმოდგენა სამშობლოზე და არა თვით სამშობლო. ასე იგი აქ მთავარი არის იმით, რომ მე ვიგებ, რომ არის ასეთი ღირებულება ან ფასეულობა სამშობლოსადმი სიყვარული, მე აქედან ვერაფერს ვერ ვაკეთებ. თუ არ განვლეს გზები ჩემი უნიკალური, მხოლოდ ინდივიდუალურ ფორმაში, უნიკალურ ფორმაში არსებული
განცდისა, რომელიც არის ხდომილება სამყაროში, არა განმეორება მენტალური ან ცნებითი შინაარსისა. აი, უყვარდა მილიონ ადამიანს. თუ ჩემი განცდა არის ამ ცნების შინაარსი, მაშინ ჩემი სიყვარული, რომელიც ახლა სრულდება, ზედმეტი. ასევე ზედმეტია სხვადასხვა მე ჩემი თავი ზედმეტად მეგონა იდეოლოგიის წინაშე, ასე ზედმეტი იყო და აქედან იწყება ფილოსოფიური ჯანრი დავარქვათ ამას. ცნებების წინაშე, როცა მე მეუბნეოდნენ როგორ ვარ მე და როგორ ცხოვრობ სოციალისტურ ქვეყანაში. და მე ყოველთვის ფიქრობდი ასე, ვიცი. სად არის ჩემი ადგილი? ჩემი ადგილი უკვე დაკავებულია ჩემივე ხატით. მაშინ მე რას ვხედავ ახლა, რაც განვიცდი მე სიცხადეში, აი, თვითონ კარტეზიანულ სიცხადეში განვიცდი. ზედმეტი. არ ხდება უაზრო. ან ჩემი მშობლების, ჩემი ძმების, ჩემი დების, ჩემი ხალხის გარშემო განცდები, ეს ყველაფერი გაუქმებულია და ზედმეტი, თუ ეს არის ეს, რაც მე მეუბნება იდეოლოგიური ცნების შინაარსი. კი ბატონო, მაგრამ მოვაბრუნოთ. რა არის მაშინ ჩემი? ჩვენ ახლა გვესმის, ჩვენ მოვიგეთ, რომ მხოლოდ ჩემი გაგება. ან პროექცია ყველაფრის, რაც ხდება, იმაზე, რაც არა ვერბალურად არის მოცემული, როგორც ჩემი ქმნადობითი თანდასწრება ამ მოვლენასთან ან ხდომილებასთან. ამ თანდასწრებას ქვია კოგიტო. და ამიტომ აქ რა ხდება და რა არის გამოთქმული აქსიომით, რომელიც შემდეგი ჩვენი აქსიომაა. გარდა პლატონის აქსიომა უკვე მივიღეთ, ეს უკუქცევის აქსიომა. ახლა მეორე აქსიომა, ეს არის კოგიტო ერგო სუმ. ვაზოვნებ, ვარსებობ. ეს არის საკუთარი თავის წოდება, აი მე. როგორც გაუცდი ვინმეს დოკუმენტს. ეს იდივეა, რასაც ეძახდა სოკრატე ახლო. რაც არის ყველაზე ჩვენთან ახლო. ჩვენთან ყველაზე ახლოა აი ასეთი უნიკალური ეგზემპლარი საკუთარ თავზე ხედვისა და განცდისა. კოგიტო ერგო სუმ. ვაზოვნებ, ვარსებობ. მივუბრუნდეთ ახლა ისევ ამ სიყვარულს და ახლა მაგალითად შობლის ან სამშობლოს. ჩვენ თავარი უკვე ვიცით, რომ აქ თავარია ეს დავაფიქსიროთ, რომ ეს შეიძლება მოხდეს ეს სიყვარული არა ცნების მითითებით, აი მიგითითებს ცნება. ამ ცნების
შინაარსის გააზრების შენ არ შეგიძლია დაბადო შენ თავში არავითარი მდგომარეობა, რომელსაც ქვია ამ შემთხვევაში სიყვარული, ან შეიძლება სხვა შემთხვევაში ერქვას აზრი. ვიმეორებ, აზრის წადილი ან სიყვარულის წადილი არ არის მიზეზი, არ მექანიზმი, რომლითაც არსებობაში შემოდის აზრი და წადილი. აზრი და წადილი ნიშანია მხოლოდ, რომ იმისი თუ მე ვარსებობ. ისე ჩემი თანდასწრების ნიშანია, რომ მე რაღაცას ვხედავ, მე ვფიქრობ, მე განვიცდი და ამავე დროს ეს განცდა, ეს ფიქრი იმდანაც რამდენად საკუთარი, უნიკალური, მაუწყებელია არსებობისა, ყოფიერების. კოგიტო სუმ ვაზროვნებ, ვარსებობ. და ახლა მაინც დაუკვირდეთ, საიდან მე მაშინ შეგვიძლია თქვა ასე, თუ ანალიტიკურ შინაარსიდან, საყოველთაო, ზოგად მნიშვნელობებიდან არ რიბადება მდგომარეობები ჩვენში, მაშინ ჩვენ უნდა გავიხსენოთ, რომ უკვე რაც ვთქვით, ინდუქციურ ძალაზე სიტყვისა, ანუ ფორმისა, რომ ეგრეთ წოდებული ფორმები არის რაღაცა, რასაც შეუძლიან თავისი მულობის, დაძაბული მულობის ველით ინდუქცია მოახდინოს ჩემში განცდისა, ანუ განცდის გაგრძელებისა. ჯერმე შევშევდი, ვეღარ გავაგრძელებ განცდას პირიქით. აღარ ვიცი უკვე რა არის კეთილი, რა არის ბოროტი. ვერ ვარსხავებ და მაშინ აზრი ან ფორმა ან რიცხვი, როგორც პლატონის შემთხვევაში, ცივი რაღაცა კი არ არის. უბრალოდ მენტალური შინაარსი კი არ არის იდეალური. არის მანქანა, რომ ჩემში დაიბადოს აზრი ან გზნობა, რომლის გამოწვევა უბრალოდ წადილით შეუძლებელია. მე გეუბნები, აი მე ხატავ, რომ დავინახო. ხოლო დანახვა ეს გზნობადია. ეს არის გზნობა. და აქ მინდა გაგაფრთხილოთ, რომ არ შეიძლება ჩვენ აი ასეთ რაღაცებზე რომ ლაპარაკობთ, აბსოლუტურად სრული, ვთქვათ, პატიეთ ამ სიტყვაში, რელაქსი უნდა მოვახდინოთ ჩვენ თავში და ყველაფერი დავივიწყოთ. დავიწყოთ, რაც მთავარია, ნომენკლატურა, კლასიფიკაცია. რომელშიც არის კლასიფიკაციები იცით, რა არის შეგრძნება, რა არის აღქმა, რა არის აზრი, ემოცია და ასე შემდეგ. ემოცია არის, აზრი აზრია და ასე შემდეგ. ყველაფერი, რაზეც მე ახლა ვლაპარაკობ და ვცდილობ თქვენთან ერთად გავიგო, არის მიღმა ამ კლასიფიკაციის და ამ დეფინიციის. აი ეს მდგომარეობა ხედვისა, აი რომელიცაც მე დავიწყე და ლაპარაკობდი ტრაგედიაზე, რა არის გზნობაა თუ აზრია? ორივე შემთხვევაში ეს უხილავის მიმართ რაღაც მდგომარეობაა ჩემი. გზნობ თუ ამ მდგომარეობას, თუ აზრობრივ ვხედავ. უაზროა აქ განსხვავება და კლასიფიკაცია. ასევე, მაგალითად, ლექსი რომელიც მოგიყვანეთ, მადერსელმა გაიგო რაღაცა და შექმნა მიმეზისი. ეს გაგება ლოგიკური გაგებაა თუ ემოციური გაგება?
ეს თვითონ საკითხი უაზროა და უადვია. თუ მივიღებთ ამ გასაუბრებს, უკვე მივიღებთ მთელი დისკუსია. არის ხელოვნება შემეცნება თუ არ არის შემეცნება. ზოგი ამ განცეps, რომ ხელოვნება და არავითარი შემეცნება არ არის, ემოციებია. ზოგი ამკიცებს პირიქით, რომ თავისებური შემეცნება, რას ნიშნავს თავისებური შემეცნება? ხატოვანი შემეცნება. რას ნიშნავს? ემოცია განსხვავებით აზრისგან. მე ვერ გავერკვევით, თუ მივიღებთ უკვე მოცემული ნომენკლატურა ან კლასიფიკაცია. ვერ გავიგებ. ხო და აი ახლა ამ ციტატას მოვიყვან, რომ დავაფიქსიროთ, რომ მე რაღაცას განვიცდი, ან ვაზროვნებ, იგივეა ჯერჯერობით ჩვენთვის. ისე რომ ჩემი ეს გრძნობა ან აზრი არ არის შედეგი არც ჩემი ფსიქიკური მექანიზმის ფუნქციონირებისა, ესე იგი არ არის ორგანული გრძნობა. ის გრძნობა, რომელიც დაბადა ინდუქციით ფორმამ, არ არის ბუნებრივი ორგანული გრძნობა. ის აზრი, რომელიც დაბადა ინდუქციით ფორმის ძალამ, არ არის ისეთი აზრი, რომელიცაც მე შემიძლია მივახციო ჩემი ლოგიკური ოპერაციების ეგზერსიციით და მეშვეობით.